შენ გაქვს უფლება იცოდე უფრო მეტი, მიიღო ის, რასაც შენ თვლი მნიშვნელოვნად. თვითმართველობა, საზოგადოება, კულტურა. გადაწყვეტილებების მიღება შენი მონაწილეობით. გადაწყვეტილებების მიღება შენი ჩართულობით უნდა მოხდეს. Актуалური თემა დღეს განიხილე, მიიღე მონაწილეობა, გააკეთე არჩევანი. Актуалური თემა რადიო მარნეულის ეთერში ყოველ პარასკევს 18 საათზე. Შენ გაქვს უფლება იცოდე უფრო მეტი. მოგესალმებით, ეთერშია რადიო მარნეული გადაცემით აქტუალური თემა. სტუდიაში მუშაობ მე, ვლადიმერ ჩხიტონიძე. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ყველაფერი COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინაციის შესახებ. გადაცემები ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის საქართველოს ოფისის, ევროკავშირისა და დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით მზადდება. დღეს რიგით მესამე გადაცემაში ვისაუბრებთ, როგორ მოვემზადოთ ვაქცინაციისთვის და რა გავითვალისწინოთ ვაქცინაციის შემდგომ პერიოდში. დღევანდელი გადაცემის სტუმარია მარნეულის ჯო ჰოსპიტალის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის დირექტორი იოსებ მგალობლიშვილი. მოგესალმებით ბატონო იოსებ და მადლობას გიხდით დროის დათმობისთვის. მოგესალმებით. რადიო მარნეულის მსმენელებო, იმედი გვაქვს ჩვენი წინა გადაცემები დაგეხმარათ, დეტალური ინფორმაცია მიგეღოთ ვაქცინაციის შემადგენლობის, მათი მუშაობის მექანიზმების, გვერდითი მოვლენებისა და მათი მართვის შესახებ. დღეს გაგაცნობთ ყველა პროცედურას, რაც ვაქცინის გასაკეთებლად უნდა გაიაროთ. კიდევ ერთხელ მოვისმინოთ აზრი სპეციალისტის და ბატონო იოსებ, თქვენგან გვაინტერესებს, აი რატომ არის აუცილებელი COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინა? როგორც მოგეხსენებათ, უკვე მეორე წელია, რაც ძინვარებს COVID ვირუსი და როგორც თქვენთვის გარდამავლის ძალიან ბევრი ფაქტორის გამო ხელშია ყოველდღიური ცხოვრების. გარდა იმისა, რომ საშიშია მისი დამდავადებით დაავადება და მისი ასე ვთქვათ გადატანა, გასათ ვენიცით, რომ შეფერხებულია ყოველდღიური ცხოვრება ამ ვირუსით დაინფიცირების გამო. ამიტომ შეიძლება არის აუცილებელი, იმიტომ რომ თავიდან რომ ამ ვირუსი არ დაავადდე და არ წავიდეს იმ რთული ფორმით, რომელიც არასასურველია ჯანმრთელობის. და მეორე მხრივ აუცილებელია იმისთვის, რომ ცხოვრში ჩადგეს ისევ და ჩვეულებრივი ფუნქციებს შეეძლოს ყოველ მოგზაურს. ასე რომ ეს ორი მიზეზი ჩემი აზრით საკმარისია იმისთვის, რომ ვაქცინაციისთვის მზად მოქალაქე. ვინ უნდა იცრას COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინით და არის თუ არა ეს მკვეთრად განსაზღვრული, ასე ვთქვათ, ეს ჯგუფები, ვინ შეიძლება აიცრას და ჯგუფები, ვინც არ უნდა აიცრას? ესე იგი, COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინით რეკომენდირებულია, რომ აიცრეს მოსახლეობა 18 წლიდან ზევით. არსებობს კიდევ რაღაც სპეციფიური რეკომენდაციები სხვადასხვა ვაქცინებთან დაკავშირებით, თუმცა მე ვერ გეტყვით ამ განსხვავებული რეკომენდაციების ზუსტ არგუმენტაციას. ახლა ამ ეთერში მიზა შეწონილია, რომ აიცრას მოსახლეობა 18 წლიდან და ზევით. აი ჩვენთან არსებული ვაქცინები დღევანდელ დღეს, რომელიც არის ეს, ესე იგი ეგრეთ წოდებული ჩინური ვაქცინა, არსებობს AstraZeneca-ს ვაქცინა და როგორც ვიცი, უახლოეს მომავალში ისევ დაბრუნდება Pfizer-ის ვაქცინა. ამ სამი ვაქცინიდან ერთ-ერთი ეს არის AstraZeneca-ს ვაქცინა, რომელიც შესაძლებელია მოიხმაროს 45 წლის ზევით მოსახლეობა. დანარჩენი ორ ვაქცინას უკუჩვენება ასაკობრივი მიმართულებით ნამდვილად არ გააჩნია. ასე რომ დღევანდელი რეკომენდაციით 45 წელს ზევით AstraZeneca-ს ვაქცინა, ურჩევდი მოსახლეობას ვაქცინაციის წარმოებას, ხოლო აი ეგრეთ წოდებული ჩინური ვაქცინით შეუძლია აიცილოს მოსახლეობა 18 წლიდან და ზევით ასაკს.
Bătănu Iosef, asta vă interesează, rodesa ceamba ben Holmerom, unda moxtes mosakhleobis 60% satsra. Ratom aris es tsifri 60% ese gansazgruli da ratom aris es mnishvnelovani. Ecit ak saubari ari tsodebuli chupuri imunitetis chamoqalebebaze ak aris socialuri chupis imunitetze saubari da განსაზღვრული კვლევებით, განსაზღვრული გამოცდილებით, აუცილებელია, რომ მოსახლეობის 60% ან ზევით იყოს ვაქცინირებული იმისათვის, რომ ეს ჯგუფური იმუნიტეტი ამოქმედდეს. Ნუ ეს ჯგუფური იმუნიტეტი ნიშნავს იმას, რომ ვირუსის გავრცელება შემცირდება რადიკალურად, ანუ იქნება უკვე ერთეული შემთხვევები და არა თქვა ათასობით შემთხვევები ისე როგორც ამისთვის მიზანშეწონილია, რომ მოსახლეობის დაახლოებით 60% იყოს ვაქცინირებული. Და დარწმუნებული უნდა ვიყოთ COVID-19-ის ვაქცინის უსაფრთხოებაში. ხშირად არის ხოლმე ეს კითხვებიც დასმული, რამდენად უსაფრთხო არის თავად ვაქცინა. თქვენ რას ფიქრობთ, ანუ რამდენად უნდა ვიყოთ დარწმუნებულები ვაქცინის უსაფრთხოებაში? კი ბატონო, ჩვენ დადი გამოცდილებით ჩვენ ვაწარმოებთ უკვე ვაქცინაციას თითქმის თითქოსა და ყავს უკვე 100-ზე მეტი ვაქცინებული. ჩვენი პირადი გამოცდილებით საბედნიეროდ არც ერთი გართულება ჩვენ კლინიკაში არ დაფიქსირებულა. რაც შეეხება ვაქცინის უსაფრთხოებაზე საუბარი, რა თქმა უნდა, უფრო დიდი სტატისტიკაზე დაყნობით არის შესაძლებელი და ამ შემთხვევაში ჩემი ინფორმაციით, რაც მე გამაჩნია, რაც მე მომიძიებია ჩემი დამოუკიდებელი წყაროებით, ასევე ტრეინინგებით, ეს ვაქცინები ითვლება აბსოლუტურად უსაფრთხოდ, ვინაიდან ის გართულებები, რაც შეიძლება ამ ვაქცინას მოყვეს, არის მინიმალური რაოდენობით ისეთი, რომ შეიძლება ითქვას, რომ არც კი არის ყურადღება მისაქცევი. ასე რომ ეს ვაქცინები არის ჩვეულებრივი იმ ვაქცინების რომლითაც მოსახლეობა უნდა აიცრას რუტინულად. ეს არის ჩემი როგორც ექიმის რეკომენდაცია. თუმცა შეიძლება არსებობდეს გასხოვებული აზრიც. Bătănu Iosef, modit detalurat gaviarot tkventan ertat qvela is nabiji, rats adamianma vins gadaqvita vaktsinis gaketeba unda gaiaros. Ai pirvel rigshi kidev ertkhel rom shevaxsenot maqurebels da smenels, romeli vaktsinebia dges khelmisatsnomi sakartveloshi. Ამ ეტაპზე მე შემიძლია ჩვენი ცენტრის მიხედვით ვიმსჯელო. ამ ეტაპზე ჩვენ ცენტრში ხელმისაწვდომია ორი ვაქცინა, ეს არის AstraZeneca-ს ვაქცინა და ეს არის ეგრეთ წოდებული ჩინური ვაქცინა, რომელზეც ხორციელდება ჩაწერა და ვაქცინაცია. ამ ეტაპზე ამ ორ ვაქცინაზეა საუბარი. Da, sa ce uzliat adamiani? Sinuri vaccina, Sinopharmis vaccina, zvimă, sau და სად შეუძლიათ ადამიანებს საცრა კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ და რომ ქონდეს ჩვენს მაყურებელსაც ინფორმაცია? Ესე იგი, სრული სია ისევე როგორც რეგისტრაცია, სრული სია დაწესებულებების ისევე როგორც რეგისტრაცია საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია გაიაროს ჯანდაცვის სამინისტროს ოფიციალურ ვერგვეძე სპეციალური საიტზე შესვლით. ესე იგი, იქ არის ამ დაწესებულებების ჩამონათვალიც რეგიონების მიხედვით და ძალიან მარტივია, თუ მიყვებით იქ ინსტრუქციას რეგისტრაციის გავლაც. იქ არის ესე იგი თავისუფალი ადგილების ჩამონათვალი, დაჯავშნული ადგილების და ასე შემდეგ. იმისთვის, რომ დაწესებულების რაოდენობა რეგიონების მიხედვით ინახოს და მოხდეს დარეგისტრება, საჭიროა ამ საიტზე შესვლა. ეს არის booking.gov.gr ესეთი საიტია და მას უნდა მიმართოს მოსახლეობა. ასევე საინტერესო არის, საცრესთვის წინასწარ უნდა მოემზადოს თუ არა ადამიანი, იტაროს სხვადასხვა კვლევები და ასე შემდეგ. არ არის აუცილებელი ესეთი რეკომენდაცია არცეთ ვაქცინას არ მოსდევს თან, როცა მოქალაქის ვაქცინაციისთვის მას იქვდება პროფესი ექიმი, რომელსაც გააჩნია
სიური კითხვა არის კონკრეტულად ამ ვაქცინაზე შედგენილი და იქვე ირკვევა ეს პაციენტი აიცრება თუ არა, რაიმე საშიშროებას მინიმალური ამაცრასთან დაკავშირებული, იქვე ექიმი გააცნობს მას უკუჩვენებას და შესაბამისად ვაქცინაცია გადაიდება. წინასწარი მომზადება ვაქცინისთვის როგორც ესეთი არ არის საჭირო. გასაგებია და ასევე საინტერესოა ჩვენ უკვე ვისაუბრეთ თუ როგორ შეიძლება დარეგისტრირება ვაქცინის მისაღებად. არსებობს საიტი booking.gov.gg და აქედან ამ საიტზე შესვლის შემდეგ მოქალაქეს შეუძლია აირჩიოს მისთვის სასურველი სერვისი, ანუ რომელი ვაქცინით უნდა და აიცრა, ასევე რეგიონი, რაიონი და სამედიცინო დაწესებულება, სადაც ვაქცინაციის პროცესი ხორციელდება. აღსანიშნავია კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს მივაწოდო ინფორმაცია, რომ მარნეულში აცრის პროცესები სწორედ ჯეო ჰოსპიტალის მრავალ პროფილურ სამედიცინო ცენტრში მიმდინარეობს. და ბატონო იოსებ, საინტერესოა რა ხდება აცრის დროს და მის შემდეგ. თქვენ უშუალოდ გვირდებთ ამ პროცესს და უშუალოდ გაქვთ შეხება აცრებთან და აცრის პროცესთან. და სწორედ ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, ყველაზე საინტერესო ამ პროცესში, რა ხდება თვითონ აცრის დროს და შემდგომ როგორ ვითარდება უკვე მოვლენები. კი ბატონო, როგორც მოგახსენეთ, ესე იგი ხდება დარეგისტრირება საიტზე, ვინც მიმართავს ამ ხერხს, იქ ნახავს, რომ არის ჩამოწერილი სპეციალური ასე ვთქვათ, მათთვის განკუთვნილი დროები წუთების მიხედვით. უნდა გამოცხადდეს მოქალაქე ვაქცინაციის სურვილი დაწესებულებაში და იმ დროს, როცა ის არის ჩაწერილი, მაშინ მოხდება მისი ვაქცინაცია. ჯერ მიმართავს რეგისტრაციას, გადის რეგისტრაციას, შემდეგ დგება რიგში, ელოდება თავის დროს, შემდეგ შედის აცრის კაბინეტში, იქ მას ხვდება ექიმი, რომელიც უტარებს გამოკითხვას, როგორც მოგახსენეთ, სპეციალური კითხვის მიხედვით და შემდეგ ხდება მისი აცრა. აცრის შემდეგ არსებობს სპეციალური სივრცეები დახუნებისთვის, იგენდირებულია 30-40 წუთი დახუნება ვაქცინის შემდეგ, სადაც ეს მოქალაქეები, უკვე ვაქცინირებული მოქალაქეები ასევე იმყოფებიან მედპერსონალის დაკვირვების შემდგომ პერიოდში. ასე რომ 40 წუთის შემდეგ პაციენტი ვაქცინაციის შემდეგ, თუ მას რაიმე ადგილობრივი ან ზოგადი გართულებები არ აღენიშნება, იგზავნება ჩვეულებრივ ბინაზე. აი ეს არის მთელი ვაქცინაციის პროცესი: დარეგისტრირება, მომართვა, თავის დროზე ჩაწერა და შემდეგ ვაქცინაცია, დაკვირვება და შემდეგ ბინაზე გაშვება. და თუ არის შესაძლებელი, რომ ასე ვთქვათ, სხვა ჩვენება მიცეს ვაქცინაციამ და ადამიანს განვითარდეს იგივე ალერგიული რეაქცია და ამ შემთხვევაში თუ განვითარდა ადამიანს ან ალერგიული რეაქცია ან ანაფილაქსიური შოკი, რომელიც მძიმე ალერგიული რეაქცია, როგორც ვიცით, ამ შემთხვევაში რა პროტოკოლი მოქმედებს თქვენ სამედიცინო დაწესებულებაში და როგორ მოხდება პაციენტის მკურნალობა შემდეგ? კურნალობის ახლა დეტალებში ვერ შევალ, ვინაიდან ეს უფრო არის ექიმების პრეროგატივა. რაც შეეხება პროტოკოლს, ეს მხოლოდ ჩვენი დაწესებულებისთვის არა, ეს არის საერთაშორისო, ასე ვთქვათ, პროტოკოლები და გაიდლაინები, რომელიც აი ესეთ გართულებულ ვითარებაში ეხმარება ექიმს პაციენტის მართვაში. იყავით დარწმუნებულები, რომ ყველა კლინიკაში, სადაც თქვენ მოგიწევთ ვაქცინაცია, დაგხვდებათ პროფესიონალები და ეკნებათ ყველანაირი ხარდაჭერა იმისთვის, რომ გართულებული შემთხვევები იმართოს აუცილებელ შესაბამის დონეზე. ასევე ჩვენ კლინიკაშიც, ჩვენ ზათვათ ნებისმიერი გართულებისთვის, თუმცა როგორც მოგახსენეთ, ჯერჯერობით ასეთი გართულებას ადგილი არ ქონია და იმეც ვიქონიებთ, რომ სერიოზული გართულება არც იქნება, ვინაიდან ღმართ ვარ დარწმუნებული, რომ ეს ვაქცინები არის საკმაოდ უსაფრთხო იმის გართულებას ქონდეს.
Mădlobă, bătănu Iosef, ehlă, că e modit mnahot siujet, e tu rogor mimdinare obs vaccinației procesi, marneul și, da, rogorit am ochi de buleba, cu smusahle obas, vinț aicra, apirepsacras, vaccinația standa ca și rebit. Titkmis ori tuierat, Marneulis municipalitatis mashtabit vaccinatsiis procesi mimdinareobs. Piroli vaccina, romelits Marneulma miigo AstraZeneca, moguienebit ki Sinopharmi shemovida. Shezleba itkvas, rom AstraZeneca faktobrivat autuisebelia, ra chexeba Sinopharms Marneulshi javshani srulat cheivso, tumtsa imis dadgena, ramdeni adgilobrivi itsreba sheuzlebelia. Sinopharmze magali motkhovnis gamo dedakhalakshi adgilebi malevi amoitsura da mokhalakheebi asatsrelat akhlomdebare khalakhebshi daregistre. Mehdi Gajievi, coronavirusul s-a ținut de goatris ca să câte blat al idei chamovida. Am văzut misi surulii pandemii smale de struleba. Vaccina unde găvit etot rata, cuvânt gărșe mamă copepsas arșe ucunat impitrebi sabtxeda, ratma unda sarcotaritavit rom davitsuat. Mehdi Gajievis garda, vaccinis procesi ertueba kartulienis masale beli gia okriashvilic. Mi magit o gada ucute vaccinis da ketele rom, am zalian dadabul indromareuva, zalian uare soba corona ari vaccine gulita, magit o tușe ucune, vama hici knep adulat gada vitanu coronavirus. Coronavirusi s-a ținut de cu vaccinii taițrat ghes Marneuleli Camila Mamedova. Am băbstrăm țărăbași ești mistuiz pirvăli ațra. Mamedova imunizația s coronavirusi s-a mărțăbii s-a ertadăr țașoale bat miicneus. Dres gavikete vaccina Sinopharmis dznobtavs kargat zalyan nerviulobdi vghelavdi uprostorot me ara chemi ojakhis tsevrebi praktikulat ar mishvebden vaktsinatsiis gasaketeblat imetoro alergiuri foni maks bavshobidan tumtsa chemi gamokulebitsdan gamomdinare alergiuloba sezonuri alergia ragat sakoebze alergia ar ușlis chels vaccinatias da moglete isaris chemi pirveli tsxovrebashi vaccina organizmshi imitoro bavshobashi rekomendatsia ar gasces imistvis rom vaktsinebi gaeketebinat chemtvis dgheistvis vfikrob ro es qolaze stori gadaqvetileba aris chem tsxovrebashi am pandemiis pirobebshi imitoro svanairi gamosavali ar arsebobs es tsxovrebis stili tsarsuls ro chavabaro Da, în principiu, și vgzrom butaus kargat, didi ura dreba momakcie s radgan icodnenro alergiuli ponimax, ceavita, ceamita rezalian detaluri gamokitua, da, mogledim zgelobi ședegat, gadat zgdaro mainz gamiketon vaccina, vgzrom butaus kargat, nanem saritski armetkina, madloba ektans, da, mahlat, ugaram denime satigavida, mahlat, Tot cum ai mai sis monetele mele, coronavirusul este vaccină. Să cartoalși jamși, otmuzda ertiata să muzda chudmet adamien să cuscagete boli. Atrilta drăguri ma chune beliki să miata chudas tertmedia. Da, brunti tetarșe, și ca să ne putem cunoscut radio Marneul, să gădați mi tactualuri tema, trebuie să gădați mi să tema. Coronavirusul vaccinației procesi. Studia și stumrat Quaus Marneulis Geo Hospitalsi, Smravul Profiluri sa Medicină Centris, directorii Iosef Mkalobli-Shvili. Bătănu Iosef, rogorc, vizit, cuen sa medicină dața se bulebași, mim din areops ațris procesi Marneulși. Tușa gizile atruam guithrat, amet abze rogori aris mdgomareoba da ramdeni adamiani aris ucue vaccini rebuli Marneulis Geo Hospitalsi să medicină centrăși. Manevul este profilul să medicină centrăși, am etapze, scoada sunt vaccini, vaccini, uraze, metri, ocalache, da, să avem neerot, arțer centruvaci, la ne s-a subuchita, sunt proți lideri, dar nu ne poți atingi arconii. Bătănu Iosef, rogorc, vizit, Marneulis Geo Hospitalsi, Smravul Profiluri sa Medicină centrăși, ori vaccinit aris șesadzlebeli, ațra, da, romel vaccinaze upro aris modhovna, da, aris tu ara, ese vtkvat, ganshovebuli modhovna, mosahleobis mhridan vaccinevze. Da, rogorc, mogexenebat,
etapze ჩვენთან ორი ვაქცინი ხდება ვაქცინაცია. Ერთი არის AstraZeneca-ს ვაქცინა, მეორე არის ეგრეთ წოდებული ჩინური ვაქცინა, Sinopharm-ის ვაქცინა. Უფრო მეტი მოთხოვნილება ნამდვილად არის ეგრეთ წოდებული ჩინურ ვაქცინაზე, თუმცა მოთხოვნა მეტია, ესეც ლოგიკურიც არის, ვინაიდან Sinopharm-ის ვაქცინა ყველა ჯგუფზე 18 წელზე და ზევით, ხოლო AstraZeneca-ს ვაქცინა გაკუთილი იყო 55 წელს ზევით მოქალაქეებზე და სულ რაღაც რამოდენიმე დღეა, რაც იგისინა გაკუთილია უკვე 45 წლის ასაკის ზემოთ მოსახლეობაზე და რაც დაიწია ასე ვთქვათ ვაქცინაციის ასაკმა, იმის შემდეგ მოთხოვნილება აქაც გაიზარდა და ეს ბოლო დღეები ასტრაზ ვაქცინაზე მოთხოვნილება საკმაოდ მაღალი. Ასაკებია. და ბატონო იოსებ, ასევე საინტერესოა, თუ უკვე ავიცევით და ზოგიერთი უკვე ორჯერ აიცრა, არის ეს საბაბი, რომ აღარ ვატაროთ პირბადეები და უკვე დავუბრუნდეთ ჩვეულ ცხოვრების წესს? Არა, ნამდვილად რეკომენდაციებით მაინც მოითხოვება პირბადის დარება ვაქცინაციის შემდგომ პერიოდში. თუ ოდესმე მივახციეთ იმ დონეს, რომ ჩამოყალიბდება წოდებული ჯგუფური იმუნიტეტი, რაზე ჩვენ ვისაუბრეთ, შემდეგ ოფიციალური წყაროები ჯანდაცვის სამინისტროდან პირველრიგში გაიცემა ესეთი რეკომენდაცია. ინდივიდუალურად ასეთი გადაწყვეტილების მიღების უფლება არ აქვს არც ერთ ექიმს და მით უმეტეს არც მოწყალეს. ის შემდგომაც დევანდელ დღეს საქართველოში პირბადის დარეს. დიახ. ბატონო იოსებ, ამოდით კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, თუ როგორ შეუძლიათ დარეგისტრირება ვაქცინის საკუთარი დოზის მისაღებად, როგორც ვახსენეთ ჩვენ, არის სახელმწიფო საიტი booking.mo.gov.gr და აქ შეუძლიათ დარეგისტრირება მოქალაქეებს. კიდევ ერთხელ რომ გითხრათ კონკრეტულად რომელ ვაქცინაზე რა კატეგორიის მოსახლეობას შეუძლია დარეგისტრირება. ამჟამად საქართველოში ყოველ შემთხვევაში ჩვენ კლინიკაში და ჩემი ინფორმაციით საქართველოში ხდება ორ ვაქცინაზე რეგისტრაცია. ეს არის Sinopharm-ის ვაქცინა, რომელზეც შეუძლია რეგისტრირება 18 წლის ასაკის ზევით მოსახლეობას და მეორე არის AstraZeneca-ს ვაქცინა, სადაც ხდება რეგისტრაცია 45 წელს ზევით ასაკის მოსახლეობის. როგორც თქვენ განაცხადეთ, ნამდვილად ეს ხდება ონლაინ საშუალებით. საიტი გახლავთ booking.mo.gov და იქ უნდა მიყვანოს შემდეგ ინსტრუქციას რეგიონების მიხედვით და თავისუფალი ადგილების მიხედვით შესაძლებელია დაჯავშნა ადგილების ვაქცინაციისთვის. დიახ, და მსმენელისთვის უფრო ცხადი რო იყოს რეგიონების და ასე ვთქვათ თავისუფალი ადგილის და სამედიცინო დაწესებულების არჩევის შემდგომ თქვენ პირადი მონაცემების შეყვანა მოგიწევთ. პროგრამაში ეს არის პირადი ნომერი, სახელი, გვარი და საკონტაქტო ინფორმაცია. რეგისტრაციის დასასრულს მოქალაქე მობილურზე შეტყობინების სახით კოდს მიიღებს, მხოლოდ ამის შემდეგაა შესაძლებელი რეგისტრაციის დასრულება. არჩევ დღეს თქვენს მიერ არჩეულ სამედიცინო დაწესებულებაში მისვლისას უნდა წარადგინოთ მობილურზე მიღებული კოდის ჯავშანი და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება უკვე შესაძლებელი ვაქცინის მიღება. აღსანიშნავია ასევე რომ ვებგვერდთან ერთად მუშაობს ცხელი ხაზიც 1522 და თუ თქვენ ვებგვერდზე რეგისტრაცია გაგიჭირდათ, ცხელ ხაზზე შეგიძლიათ დარეკვა და ოპერატორი თავად დაგარეგისტრირებთ.
Patrone Iosep, amit ჩვენი გადაცემაც დასასრულს უახლოვდება. Მადლობას გიხდით ასეთი ამომწურავი პასუხებისთვის და სასარგებლო ინფორმაციის მოწოდებისათვის. გადაცემის დასასრულს კი კიდევ ერთხელ ვნახოთ გზამკვლევი თუ როგორ დავრეგისტრირდეთ ვაქცინის გასაკეთებლად. რადიო მარნეულის მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ თქვენ უსმენდით აქტუალურ თემას და ჩვენ ვსაუბრობდით ვაქცინაციის პროცესის შესახებ. სტუმრად ყავდა მარნეულის ჯოჰოსპიტალის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის დირექტორი იოსებ გალობლიშვილი. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ბატონო იოსებ. Da, modit ახლა უკვე ვნახოთ გზამკვლევი თუ როგორ დავრეგისტრირდეთ ვაქცინის გასაკეთებლად. Მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Რა ნაბიჯები უნდა გაიეროთ COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის გასაკეთებლად? დაჯავშნეთ ვაქცინაციაზე ვიზიტის თქვენთვის სასურველი თარიღი და დრო ვებგვერდზე booking.mohgov.gi ან დაუკავშირდით ცხელხას 1522 და ოპერატორი დაგეხმარებათ რეგისტრაციაში. რეგისტრაციისათვის დაგჭირდებათ თქვენი პირადობის დამადასტურებელი მოწმობა. რეგისტრაციის შემდგომ SMS-ით მიიღებთ ჯავშნის კოდს, რომელიც უნდა წარადგინოთ თქვენ მიერ შერჩეულ სამედიცინო დაწესებულებაში ვიზიტისას. შესაძლებელია ასევე აცრისათვის შერჩეულ სამედიცინო დაწესებულებაში აცრამდე ჩადგეთ ცოცხალ რიგში. თუმცა რიგის თავიდან აცილების მიზნით სასურველია ვიზიტის წინასწარ დაჯავშნა. იმ შემთხვევაში თუ გარკვეული მიზეზების გამო გიწევთ დაჯავშნილი ვიზიტის ადგილის თარიღისა და დროის შეცვლა, ჯავშანის კოდის გამოყენებით შესაძლებელია თქვენ მიერ ცვლილება განხორციელებულ იქნას ელექტრონულ სისტემაში www.booking.mohgov.gi ან დაუკავშირდით 1522-ის ოპერატორს. ჯავშანის დროის შეცვლა შესაძლებელია არაოგვიანეს ვიზიტამდე 1 საათით ადრე. სამედიცინო დაწესებულებაში გამოცხადდით 10 წუთით ადრე. წარადგინეთ პირადობის დამადასტურებელი მოწმობა და გაიარეთ რეგისტრაცია. რეგისტრაციის გავლის შემდეგ აცრის კაბინეტში გაივლით კონსულტაციას ექიმთან და შეავსებთ ჯანმრთელობის მდგომარეობის შესაფასებელ სპეციალურ კითხვას. ვაქცინაცია ჩაგიტარდებათ თქვენი ჯანმრთელობის დადებითად შეფასების შემთხვევაში. ექიმი მოგაწვდით ინფორმაციას ვაქცინისა და შესაძლო გვერდითი მოვლენების თაობაზე. აცრის კაბინეტში ჩატარებული ვაქცინაციის შემდგომ გადმოგეცემათ აცრის ბარათი, რომელშიც მითითებულია ინფორმაცია ვაქცინის პირველი დოზის მიღების თარიღის, შესაძლო გვერდითი მოვლენების და მეორე ვიზიტის საორიენტაციო თარიღის შესახებ. აცრის შემდგომ 30-45 წუთის განმავლობაში ჩერდებით მოსაცდელ სპეციალურ სივრცეში ჯანმრთელობის მდგომარეობის მონიტორინგის მიზნით. აცრის შემდეგ შესაძლო აღგენიშნოთ მსუბუქი ჩივილები, რომელთა შესახებ ინფორმაციას მოგაწვდით ამსრელი ექიმი. თუ აცრის შემდგომი გვერდითი მოვლენები გაწუხებთ ან არ ქრება რამდენიმე დღის განმავლობაში, მიმართეთ თქვენს ექიმს ან დაუკავშირდით ცხელხას 1522. ვაქცინის პირველი დოზის გაკეთებიდან რამდენიმე კვირაში ვაქცინის მეორე დოზა უნდა გაკეთდეს. ყველა პირს, ვინც ვაქცინის პირველი დოზა გაიკეთა, მეორე დოზის გასაკეთებელი რეგისტრაციის შესახებ ინფორმაცია SMS შეტყობინებით მიეწოდება. Შენ გაქვს უფლება იცოდე უფრო მეტი, მიიღო ის, რასაც შენ თვლი მნიშვნელოვნად. თვითმმართველობა, საზოგადოება, კულტურა. გადაწყვეტილებების მიღება შენი მონაწილეობით. გადაწყვეტილებების მიღება შენი ჩართულობით უნდა მოხდეს. აქტუალური თემა დღეს განიხილე, მიიღე მონაწილეობა, გააკეთე არჩევანი. აქტუალური თემა რადიო მარნეულის ეთერში ყოველ პარასკევს 18 საათზე. შენ გაქვს უფლება იცოდე უფრო მეტი.